აი ხელი ხელი არ შემეხო. ხელი ბიჭო! ხელი ბიჭო! არ ვაწვევი ხალია ბიჭო, რანაირად იქცევით, რა მჭირს მერე ბიჭო, ცოტა ნორმალურად მოიქეცით რა, რა არის ეგ? აბა რა, ვის შევხვდებიო? დამთავრდა სხდომა, დამთავრდა ჩვენ შედით მაშინ. დამთავრდა სხდომა, დამთავრდა ბუჭა. სხდომა დამთავრდა. არა, არა, ჟურნალისტები გავევიდნენ. ისე უნდა მარტყევიდე. გამავლენ მაგერი და გავამტვრიე რამე? რა ვიცი, მაგრამ არ არის. აუ არ ესმის. რომელი ის არის, რომ გელოდებით დამთავრდა სხდომა და რა ზეა, ორი წუთია და 7 წუთი გავიდა უკვე. უფლება ხო შევიდე. გაიქცე ჩვენი ორი წუთი. მე რამდენი ორი წუთი? აი აზრი არ აქვს ბუჯა რა, ორი წუთი რო გითხრას თუ გინდა ათი რა. ხო და გაიწიე. სიტყვას არ აქვს ფასი, ვერ ხედავ? გაიწიე. გაიწიე. არ ვჭიდაობ, გაიწიე, ვჭიდაობ რა. ნუ დავალთ ეხლა და ეხლა. რატო გეხარ? ნუ რატო ძალადობ? და ვის ისა, რო ნახა წავიცემ. რა ვიცი, მაგრამ ეხლა მიხვედი იქამდე კარებს უძახუნებ ხელებს. აბა არავინ არ გამოვიდა, იციან. ორი წუთი ხო თქვი არ გამოვიდნენ და. კანონი? და მე ჩემ კანით ხო კანონის დაცვა? მოიცა. შენ არ იცავ კანონს, აი შენ ვინც უნდა იცავდე კანონს, ის არ იცავ და ჩემ კანით ხოლმე ჩემ კანი რა რატო? როცა კანონს გვახდენ თავზე და ითხოვ ჩემ კანით ყველაფერზე რომ მიბლოკავ აქ კარი რატო ბლოკავ? ითხრეს რომ გამოვარდა. მითხარი კანონი ორი წუთია თქვი. რა უნდა იყოს არ შეუს დეპუტატს ეუბნები რაღაცას, ვინ ხარ ვინო? კარგი, რა კარგი, არ შეუს დეპუტატს ეუბნები ვინ ხარ შენ საერთოდ? დაწყნარდი. რა დაწყნარდები რა? დემაგოგი აქ მიკითხავ აქ. იჯვაძე შენ მონა მონა, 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 მონა. კურდღელო!.